Simboluri sa protesto akcija ganatlebis saministros cinagneg dges marneulis pirveli sajaro skolis mosavlebma gamomtsemloba intelektisagan 29 svadasvada sakhelebis saskolo sakhemtsvaneloebi da klasgareshe literatura sachukrad miiges protesti da kvelmokmendeba erdrovla da akcijis chatarebis gadatsvadileba gamomtsemlobis sarmardnelebma mashemdeg miiges rats ganatlebis saministrom garkveuli shezgudvebi da atsesa გამომცემლობის დიდმა ნაწილმა გადაწყვიტა და თავიანთი კუთვნილი წიგნები აჩუქონ სკოლებს თავიანთი სახელი და არა ისე რომ განათლების სამინისტროს მიქონდა ეს უნდა რომ წაიღოს ცესერები დაბეჭდოს თავისებოზე თვითონ აჩუქონ რატომ ჩვენი საკუთრება აჩუქოთ ჩვენ ეს არის ჩვენი მიზანი ჭირს წიგნები აზერბაიჯანულ ენაზე არ არის ამის საშუალება და ვერ ყიდულობენ თითქმის მერწმუნეთ ქსეროქსებია საკეთ ქსეროქსებს აკეთებენ და რაღაცნაირად წვალობენ და ეს ძალიან დიდად დაგვეხმარება